მოგესალმებით. ღამის 11:30-ია. ჩემმა პატარებმა უკვე დაიძინეს, ყველას ძინავს და გადამწყვიტე ცოტა რამ მოგიყვეთ ჩემ შესახებ. ნუ უკვე ის იცით, რომ მე თვითონ ხუთი შვილის დედა ვარ და ასევე მე ვარ მრავალშვილიანი ოჯახიდან. ვართ ექვსი დედ-მამიშვილი. ხუთ დას გვყავს ერთი ძმა. ჩემი ძმა 20 წლისაა. ჩვენ შორის არის 18-19 წლიანი შუალედი. ექვსი დედ-მამიშვილიდან ოთხი ვართ დაოჯახებული, ორი ვართ მრავალშვილიანი დედა, მე და ჩემს დას, ანუ უფროსებს ყავს ხუთ-ხუთი შვილი. მესამეს ყავს სამი შვილი, თუმცა მეტი უნდა, მაგრამ სამწუხაროდ მეტს ვერ შეძლებს. და მეოთხე და ელოდება მეორეს. ჯერ ახალი გათხოვილია და ვაცადოთ მასაც. თუ გამოვთვლით, ჩემი მშობლები ელოდებიან მეთხუთმეტე შვილიშვილს. და ჯერ დრო წინაა, ორი დედ-მამიშვილი გვყავს დასაქორწინებელი და აი ერთი 10 წლის მერე და 15 წლის მერე რა იქნება, ხომ წარმოგიდგენიათ. მაგრამ ნებისმიერი სირთულის მიუხედავად, დედაჩემიც, ჩემი დაც, მეც ვადასტურებთ, რომ ამას დიდი ბედნიერება არ არსებობს. დიდ ოჯახზე და ბევრ შვილზე დიდი ბედნიერება უბრალოდ არ არსებობს.